აუცილებელია ვაქცინაცია, ისე ვთვლი უძლურივად ზოგადად მოსახლეობა და ყველანი ამ COVID ზე და ამიტომ აუცილებელია ვაქცინა რო ავიცრათ და გადავიტანოთ ეს ვირუსი ისე რომ არ შეგხვდეს. ეშინია მოსახლეობა 1000 რამის ფიქრობენ, არაფერი არაფერის საშიში არ არის, მოუწოდებ რომ აიცრან. ალბათ ნაკლები ინფორმაცია აქვთ იმიტომ რომ რო ჩაიკითხონ მიხვდებიან რომ აუცილებელია ამის გაკეთება და არაფერის საშიში ამაში არ არის. თრომბი ახლა ჩვენთან არ ამგონი გამოიწვიოს და მასეთი რა მე უბრალოდ ეს შიშები და არიქა ის ამას იწვევს, იმას იწვევს ეგჯერ დასტურებულად არც არავინ არ იცის ვინ რას რა იწვევს. გადაწყვიტა და გრძელდება ეს ვაქცინა, მოუწოდებ ყველას რომ გაიკეთოს ეს ვაქცინა. ზოგადად 1000 რამის აქვს უკუჩვენება 1000 წამარს მედიკამენტს. ამიტომ არ ამგონია რომ ესეთი საშიში იყოს და როგორც ახლა ამბობენ, არაფერი მოუწოდებ ყველას რომ ეცას გაიკეთოს ვაქცინა.